ჯერარას დროს სარშობილო მთვარე ასე წყნარი მდუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქროვით იძვევს ცისფერლანდებს და ხეებში აქსოვს ასე ჩუმი ასე ნაზი ჯერ ცამე არ მახსოვს მთვარე თითქოს ზამბახია შუქთა მკრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქსის მარევით მოსჩემს მტკვარი და მეტეხი თეთრად მოელვარე არასდროს არ შობილა ასე ნაზი მთვარე აქ ჩემ საქმოს აკაკისლანს ძინავს მეფურძილით აქ მწუხარე სასაფლაოს ვარდით და გვირილით ეფინება ვარსკვლავების კრთომა მხიარული ბარათაშვილს აქ უყვარდა Oblat siaruli Damec smokne simgherebshi tbisevdi angedat Ogon tkva tu ghamem sulshi rogor chaiheda Tutsis marmavit sheiskha tsidan tsamde prtebi da gashala otsnebata lurji alknebi Tusigdilis siakhlove rogor asxvaperebs momaqdavi gedis sanktavardebs da chanchkerebs tu rogor tsknob rom sulistvis amsqvam rom aghzarda Sigdilis gza ara aris vardisper gzis garda rom amgzaze zghabaria mgosan sitamame rom arasdros ar qopila ase chumi ghame რომ აჩდილო მე თქვენ სახლოს სიდილს ვეგებები რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით ვკვდები რომ წამოება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი ჯერ არასდროს არ შობილა მთვარე ასე წყნარი